საქმე იმაშია, რომ კურორტის შოვი სააგენტოს მიერ მომზადებულ ყველა გეოლოგიურ ბიულეტენში იდენტიფიცირებულია, როგორც სტიქიური გეოლოგიური პროცესების საფრთხის თვალსაზრისით მაღალი რისკის მქონე ობიექტი. Ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში სხვადასხვა წელს საფრთხის წყაროდ იდენტიფიცირებულია მდინარე ჭანჭახის სხვადასხვა შენაკადი, ზოგჯერ მარჯვენა, ზოგჯერ მარცხენა შენაკადი, ამიტომ თვლით, რომ მთლიანად მდინარის აუზში უნდა დაგეგმილიყო აქტიური მონიტორინგის ღონისძიებები. Რა თქმა უნდა, უნდა დანერგილიყო წინასწარი გაფრთხილების სისტემები და შემუშავებულიყო შესაბამისი ევაკუაციის გეგმა მოსახლეობისთვის, ვინაიდან ვიცით, რომ კურორტის შოვი არის საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილი და განსაკუთრებით სენსიტიურია ამ თვალსაზრისით, ანუ ბევრი ადამიანები შეიძლება ერთდროულად აღმოჩნდნენ ამ წერტილში. გამვითარებულმა მოვლენებმა აჩვენა, რომ მონიტორინგის სისტემაც არ იყო გამართული, ასევე არ ჰქონდა შესაბამისი რეაგირების გეგმა და მოსახლეობისთვის არაფერი იყო წინსწრებით ცნობილი. არათუ მოსახლეობისთვის, არამედ შესაბამისი საჯარო უწყებებისთვის, რომელთა ვალდებულება ამ გასაკითხებზე რეაგირება და მათ ინფორმაცია სწორედ მოსახლეობიდან შესული ზარების საფუძველზე შეიტყვეს. საქართველოს კონსტიტუცია ამბობს, რომ სახელმწიფო არის პასუხისგებელი ჩვენი უსაფრთხო გარემოში ცხოვრების უზრუნველყოფაზე. ამიტომ არავინ სხვა ამაზე პასუხისგებელი არ არის, რა თქმა უნდა. ჩვენს მიერ მოძიებული დოკუმენტებით რა დადასტურდა? ჩვენს მიერ მოძიებული დოკუმენტები დადასტურდა, რომ პრობლემა არსებობდა, სულ მცირე 9 წელია. სამწუხაროდ ჯერ კიდევ არ გვაქვს შესწავლილი წინაწლების ბიულეტენები. 2014 წლის გეოლოგიურ ანგარიში პრობლემა არის დაფიქსირებული. შესაბამისად 9 წელი იყო წინ იმისთვის, რომ ეს საფეხურები გავლილი ყოფილიყო, გაძლიერებულიყო მონიტორინგის სისტემა, შექმნილიყო შესაბამისი რეაგირების გეგმები, წინასწარი გაფრთხილების სისტემები და შემუშავებული ყოფილიყო შესაბამისი ევაკუაციის გეგმა. ამიტომ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი ჯერდი იყო საკმარისი დრო ამ ყველაფრისთვის და მეორეს ხრივ თუ კი ეს ყველაფერი იარსებებდა, ფიქრობთ, რომ ძალიან ესეთი მყარი მტკიცების საფუძველი გვაქვს თქვათ, რომ ალბათ ასეთი შედეგი არ იქნებოდა. რა თქმა უნდა, სტიქიას ვერ აიცილებ, მაგრამ შეგიძლია იყო მისთვის მზად. Და როგორც უკვე წინასწარი კვლევები აჩვენეს, დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის კვლევები წინასწარი მოკვლევა აჩვენებს, შესაძლოა ყოფილიყო საკმარისი დრო, დაახლოებით 9 საათამდე, შესაძლოა იმისთვის, რომ მომხდარიყო მოსახლეობის გაფრთხილება და შესაბამისად ევაკუაცია. გამოძიება უნდა დაიწყოს და ჩვენი ორგანიზაცია აუცილებლად ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ეს მოხდეს, ყველა შესაძლო ბერკეთს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ გამოძიება დაიწყოს. პარლამენტის თავმჯდომარე ძალიან უცნაური განცხადება ჰქონდა, მან პრინციპში მოყვა ის, რაც ჩვენ გავაკეთეთ, თქვა, რომ ჩვენ გამოვაქვეყნეთ გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მომზადებული დოკუმენტი, თუმცა მერე ეს შეაფასა როგორც დეზინფორმაცია და ფეიკ ნიუსების გავრცელება. ძალიან უცნაური შეფასება ჰქონდა. Და დაგვადანაშაულა ჩვენ ისტერიის და პანიკის გაღვივებაში. პრინციპში არ ვიცი, ხა ძალიან ლოგიკასთან ახლოს არ არის, ხო, ესეთი შეფასებები. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სასამართლოსაც მიმართათ ცილის წამებისთვის და მას ბოდიშის მოხდასაც მოვთხოვთ. ვისი მიღწევა სურს ხელისუფლებას ასეთი ტიპის თავდასხმებით? Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თავის მართლების პოზიციაში არიან, მე ვფიქრობ, და ცდილობენ აირიდონ პასუხისგებლობა, რომელიც მათ აკისრიათ ნებისმიერ შემთხვევაში. ასეთი განცხადებები არაძლევთ მათ თავის არიდების შესაძლებლობას. ფიქრობთ, თითოეული მათგანის პასუხისგებლობის საკითხი ადრე თუ გვიან აუცილებლად დადგება.